თეატრალური ინსტიტუტის მოსწავლეებს ცეკვის გაკვეთილები ჩაუტარა ადამიანმა, რომელსაც მეგა ვარსკვლავებისთვის, კეიტ ბლანშეტისთვის, ჰიტ ლედჯერისთვის, ჯუდ ლოუსა და რობერტ დაუნი უმცროსისთვის აქვს ცეკვები დადგმული, რომელსაც ნამუშევარი აქვს მარტინ სკორსეზეს, რიდლი სკოტისა და გაი რიჩის ფილმებზე. ასეთი კარიერის ფონზე ჩვენს ქვეყანაში შემთხვევით არ მოხვედრილა. ჯერ კიდევ საბჭოთა დროიდან ქართული ეროვნული ცეკვების თაყვანისმცემელი იყო, თუმცა მას მხოლოდ ჩანაწერებიდან იცნობდა. ამდენი წლის შემდეგ თავისი ოცნება უკვე დამოუკიდებელ საქართველოში აიხდინა და პირველად ნახა ქართული ცეკვა ცოცხლად. სამშობლოში ემოციები დატვირთული დაბრუნდა, ქართულ სტუდენტებს კი თავისი დიდი გამოცდილების პატარა ნაწილი დაუტოვა. And yum, da-da-dee, come down. Face each other at the end. You go and... მოძრაობები შეუძლია დიდიდან ღამემდე იმეოროს. რამდენიმე ათეული წელია ცეკვა სასწავლის და ამით არასდროს იღლება. დაიანა სკრივნერი ისტორიული ცეკვების სპეციალისტია. ძირითადად ლონდონის მუსიკისა და დრამის აკადემიაში ასწავლის. ახლა კი სამი დღით მასტერკლასს ქართულ სტუდენტებს უტარებს. Theatralurshi stavloben, msakhiobebi arian da unda itsotnen, rodesats kitkhloben Shakespeare's, rogor tsekvavdnen mashin. Upro adilad gasotskhdeba is epoka shemdeg. Tsekva istoriis natsilia. Mozraobebi gansakutrebit msakhiobebs jirdebat, rogor shua saukunebis periodis, aseve me-20 saukunis. ისტორიული ცეკვების ზედმიწევნით ცოდნისა და გამოცდილების გამო დაიანა 1998 წელს ფილმზე სამუშაოდ მიიწვიეს. მისი პირველი მოსწავლე კეიტ ბლანშეტი იყო. Playa Volta. Машин Кейт Бланшетти არისო ასეთი ცნობილი. ძალიან მონდომებული იყო, საპასუხისმგებლო როლი ჰქონდა. ფილმისთვის ელისაბედი რამდენიმე ცეკვა დავდგი. Кейტს და ჯოゼფ ფაინს ინდივიდუალურად ვუტარებდი გაკვეთილებს. საკმაოდ მალე აითვისეს მოძრაობები. Кейტი ძალიან გულისხმიერია და კარგი ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა. საერთოდ მსახიობებისთვის ყველაზე დიდი кошмари ცეკვის დროს დიალოგია. თან ნაბიჯებს ითვლიან, ამავდროულად უნდა იფიქრონ როგორ გამოსდით როლი. ყველაზე მეტად ეს არ უყვართ ხოლმე. ასეთი რთული სცენები ელისაბედშიც იყო. სამეფო კარზე მეჯლისის სცენაში მოცეკვავეებს შორის თავად ქორეოგრაფიც იყო. გადაღებების დროს ადვილად უახლოვდებოდა მსახიობებს და მითითებებს აძლევდა. Although she didn't need it, I was Kate Blanchett's შემცვლელიც ვიყავი. არის სცენა, სადაც უნდა დაეცეს და შეშობდნენ რომ ვერ შეძლებდა. თუმცა Kate-მა შემდეგ ეს თავად გააკეთა. Blanchett-ს მოგვიანებით კიდევ შეხვდა გადასაღებ მოედანზე, მერე უკვე Russell Crowe-თან ერთად შუა საუკუნეების ცეკვა შევასწავლა ფილმისთვის Robin Hood-ი. დაიანას მსახიობებისთვის მხოლოდ ცეკვის სწავლების მისია არ აქვს. ის დგამს მთელ სცენას. ამისთვის კი რეჟისორთან მუშაობა და შეთანხმება უწევს. რიდლი სკოტთან და მარტინ სკორსეზესთან თანამშრომლობა მისთვის განსაკუთრებით საპასუხისმგებლო იყო. Martin Scorsese it was very difficult. Ასთან მუშაობა კარიერის პიკია, რადგან თავად მარტინ სკორსეზეა პროფესიონალიზმის მწვერვალზე. თუმცა ასეთი სტრესულიც არ ყოფილა, როგორც ფიქრობდი. მარტინ სკორსეზეს დაჭერა გადასაღებ მოედანზე ადვილი არაა. ძლივს პოულობდი, რომ ცეკვასა და მოძრაობებზე მესაუბრა. ცდილობ, რომ წინასწარ ვაჩვენო რეჟისორს ის ვიდეო, რის დადგმას ვაპირებ. ფილმ ჰიუგოში მატარებლის სადგურზე იყო სცენა დასადგმელი. ყველა არაპროფესიონალი მოცეკვავე იყო. ამას სპეციალურად ვაკეთებ, რომ უფრო ბუნებრივი გამოვიდეს. მისი ფილმოგრაფია ვრცელია, სხვადასხვა პერიოდის ცეკვების ექსპერტია. კარიერის განმავლობაში უამრავ ვარსკვლავს ასწავლა ცეკვა. გულის ტკივილით იხსენებს ჰიტ ლედჯერს. მასთან ორ ფილმზე იმუშავა. I mean I have to dance with all these people. Როცა ვასწავლიდი ჰიტ ლედჯერს, მე თავად ვეცეკვებოდი, რომ მისი პარტნიორისთვის მეჩვენებინა მოძრაობები. შესანიშნავი მსახიობი იყო ჰიტი. მისმა გარდაცვალებამ ძალიან დამწყვიტა გული.
ერთადერთი რეჟისორი, ვისთან მუშაობაც დიდ გამოწვევად მიაჩნია, გაი რიჩია. I don't want to lose any further jobs. მაშინია შემდეგ სამსახური არ დავკარგო. კარგით, მაინც ვიტყვი. გაი რიჩთან ნამდვილად რთული იყო მუშაობა. არა ინტერესებდა როგორც ეკვას თქამდიან რა მოძრაობებს აკეთებდნენ მსახიობები. ვერ ხვდებოდი მოწონდა თუ არა. სულ სხვა რაღაცებზე ფიქრობდა. ჯუდ ლოუმ და რობერტ დაუნი უმცროსმა კი ერთად ცეკვა სპონტანურად მოიფიქრეს და გადასაღებ მოედანზევე დამჭირდა მათთვის მოძრაობები მესწავლებინა. Professional opinion. როდესაც ფილმისთვის ცეკვის დადგმას თხოვენ, მისთვის მთავარია ჯერ მუსიკას მოუსმინოს. სწავლების საკუთარი მეთოდი აქვს. ამას სოციალურ ცეკვას უწოდებს სხვადასხვა საუკუნეში. ხალხი ასე ბუნებრივად ცეკვავდა, ამიტომ ფიქრობს, რომ სწავლა ყველას შეუძლია. როგორც ამბობს, ამის ცეკვა შეუძლია ნებისმიერ, ასე რომ მეც ვწდი და შეუერთდები. No? Okay. Left dirty and right dirty, turn round. მომთხოვნია ოდნავ მკაცრი და ამავდროულად ძალიან მხიარული. პარტნიორობა თავად გამიწია და ძველი ინგლისური ცეკვის შესწავლა დაიწყეთ. მისთვის მთავარია ასეთი ცეკვებით ადამიანები ერთმანეთს ეკონტაქტონ. მოძრაობებს რამდენად პროფესიონალურად შეასრულებ, მეორე ხარისხოვანია. Turn and face your partner. მე ასეთი სტილი მაქვს, სულ სიმღერით ვასწავლი. მეხუმრებიან კიდე სიმღერების დისკი გამოუშვიო. საერთოდ ვფიქრობ, რომ მუსიკა და მოძრაობა ერთმანეთს უნდა შეერტყას. აბა ახლა თავიდან ბოლომდე. ამბობდი არ გამომივალ. Thank you. Masterclass-ის გარდა მისი აქ ჩამოსვლა ქართული ცეკვის სიყვარულს უკავშირდება. აღმოჩნდა, რომ 80-იან წლებში შემთხვევით შეიძინა ვიდეო კასეტა და მოძრაობებიც დაისწავლა. აი ნახეთ ძველი კასეტა. მე და ჩემი მეუღლე ძალიან ხშირად ვიყურებდით ხოლმე. ნახეთ, აწერია დამზადებულია საბჭოთა კავშირში. მოძრაობები საოცრად ეგზოტიკურია ჩემთვის. ქალები ისეც ეკვავენ, თითქოს გორგოლაჭებზე დგანან. As though one was skating. მსგავსი აფიშები კედელზე სუხიშვილებთან მისულმა ნახა. კიდევ უფრო აღელვდა, როდესაც გაიგო, რომ სპეციალურად მისთვის ასრულებდნენ ცეკვებს. შთავეჭდილება მოახდინა მასზე ქართულმა ნაციონალურმა ბალეტმა, მის სახეზე იკითხება. ემოციებს და ცრემლებს მთელი ცეკვის განმავლობაში ვერ მალავდა. ახლა როდესაც ჩავალდა ჩემს ქმარს ვეტყვი, რომ თქვენი ცეკვა რეალურად ნახე ძალიან შეშურდება. დღეს ოცნება ამიხდინეთ. 80-იანი წლებიდან მინდოდა თქვენი ნახვა. დიდი მადლობა. ემოციებისგან დაცლილ სოციალური ცეკვის საღამო ოპერაში მოუწყვეს. დაიანას საქართველოსში ჩამოყვანის იდეა მისივე ყოფილ სტუდენტს ნატალია ჯუღელს გაუჩნდა. რა წამს გაიგო, რომ ქართველი ვარ, დამიწყო ქართულ ცეკვაზე ლაპარაკი, ქართულ კულტურაზე და დავიდა ცოტახანი, რაც დაუბრუნდი თბილისში და მომდის მესიჯი Facebook-ზე, რომ ნაწყენი ვარ, რომ თბილისში არ დამბადიჟე, იმიტომ რომ ძალიან მინდა, რომ ჩამოვიდეო და ჩავატარო მასტერკლასები. ის მიხარია ყველაზე მეტად, რომ ეს არის ალბათ საწყისი რაღაც სხვა ურთიერთობებისა, იგივე გაცვლითი პროგრამების. თეატრალურის და კონსერვატორიის სტუდენტები შეიგრებდნენ, რომ მასტერკლასებზე ნასწავლი ცეკვები წარმოედგინათ. ეს არ იყო საჩვენებელი წარმოდგენა. როგორც დაიანა უწოდებს, უბრალოდ სოციალური საღამო იყო, სადაც ადამიანები ერთმანეთს უნდა ეკონტაქტონ. სხეული ზუსტად ის ინსტრუმენტია, რომელსაც სამხიობი უნდა იყენებდეს ძალიან მაგრად. მოძრაობა თუ მოქნილობა დამნიშვნელოვანი არტისტისთვის, ამდენად მე ვფიქრობ ძალიან მაგარი საქმე გაკეთდა.
ამ რაღაც რამოდენიმე დღეში. დენი კითხვა დაუსვი რომ ცოტა შეძლოთ დაბოლოს მეკითხა და დამანებე თავი. იმიტომ რომ ჩემს საყვარელ მსახიობებთან ერთად მუშაობდა, ამიტომ მაინტერესებდა ისინი როგორ არწმებდნენ ამ ყოველთვის თავს. გიჟდები კეით ბლანშეტს. ასევე რასელ კროუსთან მუშაობა ისიც ძალიან მეყვარს ძალიან მაგარი მსახიობი და რა ვიცი, მე ფარებ გაწყინებული უსმენდი. ბოლოს სამახსოვრო სუვენირები მიიღო და სახელობითი კონიაკით დაასაჩუქრეს. ახლა ინგლისში ბრუნდება. ამ თვეში მისი ახალი ნამუშევრის პრემიერა უნდა შედგეს რობერტ პატისონისა და ჩარლი ჰანემის მონაწილეობით. ქართული ცეკვით ისე აღფრთოვანებული თავად არ გამორიცხავს მომავალში რომელიმე ფილმში გარკვეული ელემენტებიც ვიხილოთ. ერთი კი დანამდვილებით იცის, რომ საქართველოში აუცილებლად დაბრუნდება.